მეტრ პროდაქშენის საერთაშორისო მასშტაბების დასაპყრობად ემზადება პროდაქშენ კომპანიის ფრანჩაიზი ფუნქციონირებას უკვე გერმანიაში იწყებს, რომლის აღმასრულებელი პროდიუსერი რიხტერი იქნება, რომელსაც ისეთ ბრენდებთან ერთად აქვს ნამუშევარი, როგორებიც არის Levi, Prada და ასე შემდეგ. გერმანელი პროდიუსერი ქართულ პროდაქშენში დიდ პოტენციალს ხედავს და საქართველოს როგორც გადასაღები ადგილმდებარეობის პოპულარიზაციას გეგმავს. გერმანიის შემდეგ მეტრ პროდაქშენი უკვე პორტუგალიისა და ესპანეთის ბაზარზეც შევა. ყოველ შემთხვევაში გეგმები ასეთია: გლობალურ ბაზარზე გასვლის პერსპექტივასა და თანამშრომლობაზე მეტრ პროდაქშენის დამფუძნებლები მაია გურაბანიძე და სანდრო გაბილაია უფრო მეც მოგუყვებიან, ისინი უკვე ჩვენთან ერთად არიან და მათთან ერთად გავაგზავნებთ საუბარს. მოგესალმებით, პირველში გილოცავთ აი ამ მორიგ წარმატებას. მადლობა. დაიწყოთ ფრანჩაიზით, რა თქმა უნდა, როგორ მიხვდეთ თავიდან, რომ მზად იყო მეტრო პროდაქშენი აი ამ ფრანჩაიზის მასშტაბების განვითარებისთვის? ან რაღაც გვახარებს ეს ყველაფერი თან. ცოტა გვაშინეს. ხო, ფაბაგალი ნათქვამიც არის, ოღონდ რა თქმა უნდა, საბოლოო ჩვენი მიზანი ეგ არის, რომ რაც შეიძლება მეტ ქვეყანაში ვიყოთ, რა თქმა უნდა. და ეს ყველაფერი იქამდე ისე მივედით ამ ყველაფრამდე, რომ ამ წლების განმავლობაში ბოლო უკვე 7-8 წელია, რაც საერთაშორისო ძალიან დიდ კომპანიებთან ერთად მუშაობთ, რომლებიც რაღაც ნომერ პირველები არიან, ძალიან ბევრი თქვათ, როგორც შემოქმედებითი ჯგუფი, რეჟისორები, ოპერატორები და თქვათ პროდიუსერები, ისე სააგენტოები და პროდაქშენები და რაღაც მანდ გავთამამდით, რომ მივხვდით, რომ რაღაც ისე მოხდა, რომ რაღაც ჩვენთან უნდათ სულ მუშაობა და რაღაც მათ სტანდარტები უკვე გადმოვიტანეთ ჩვენს წარმოებაში და მივხვდით, რომ მზად ვართ, რომ უფრო რაღაც ფართოდ გავშალოთ, ასე ვთქვათ, ფრთები და ნუ პირველი შეს წარმომადგენლობა, კი, ეს წარმომადგენლობა ის არის, რომ ჩვენ დავიპარტნიორეთ რიხტერი, რომელიც ძალიან დიდი პროდიუსერია იქ და მას თავის თიმი ყავს და ნუ პირველ რიგში მიდის პრომოუშენი საქართველოში სხვადასხვა ქალაქებში, ანუ სამი ძირითადი ქალაქი არის: მიუნხენი, ჰამბურგი და ბერლინი, სადაც ეს პროდაქშენები არიან და სააგენტოები იყრიან უფრო თავს და ნუ პირველ რიგში დაგეგმილია მთელი წლის განმავლობაში ძალიან ბევრი შეხვედრა სხვადასხვა სააგენტოებთან, პროდაქშენებთან, პროდიუსერებთან და უამრავი რაღაც ნეტვორკინგები და უკვე ბევრჯერ ვიყავით და უკვე ძალიან ბევრი ხალხი გავიცანეთ და ძალიან დიდი ინტერესი არის საქართველოს და მაგან კიდე მოცა იმის იმედი და იმის ძალა, თუ არის, ხო, სიტამამი უფრო. კარგი, მაგრამ შესაძლებლობები თვითონ მეტრო პროდაქშენს აქვს საერთაშორისო მასშტაბზე ასეთი სახით გავიდეს. საინტერესოა თვითონ ის თანამშრომლობა როგორ დაიწყო რიხტერთან, ხო, ამ პროდიუსერთან და თვითონ ეს რა როლი ექნება უკვე მეტრო პროდაქშენის აი ამ საერთაშორისო განვითარებაში? ამასთან მუშაობა დაიწყო ზუსტად ისე, როგორც ვიწყებთ ყველა ჩვენ მომავალ პარტნიორთან ხოლმე, რაღაცნაირად არ ვიცი, ენერგეტიკა გვაქვს მართლა, ისეთი სტრუქტურა გვაქვს, რომ ოდესაც ვითანამშრომლებთ პირველად რომელიმე კომპანიასთან, ყოველთვის მოდის მათგან შემდეგ წინადადება გრძელვადიან პარტნიორობაზე. Ну, არის შემთხვევები, როცა ვაგრძელებთ, არის შემთხვევები, კაისთან შემთხვევაში ეგრე მოხდა, აგვისტოში მასთან ერთად გავაკეთეთ პროექტი საქართველოში და საქართველოში ჩამოს ყოფნისას ძალიან დაინტერესდა ამ ბაზრით, რადგან რამდენიმე შეხვედრა ქონდა სანდროსთან ერთად სხვადასხვა კომპანიებთან და ინტერესი გაუჩნდა საქართველოს როგორც ლოკაციის და დამატებით ჩვენ გუნდთან ერთად მან ძალიან კომფორტულად იმუშავა და რეალურად მართლა შეუძლებით, რომ ძალიან საერთაშორისო სტანდარტებით შეგვესრულებინა ეს პროექტი. შემდეგ უკვე მოხდა მისი საქართველოში ჩამოსვლა ორკვირიანი ვიზიტით, უკვე ჩვენ ვიყავით მასპინძლები და სანდროსთან ერთად კაიმდას სანდრო მოიარეს მთელი საქართველო. პირველ რიგში როგორც ლოკაცია შევასწავლეთ მას, რომ იდეაში რომ გაყიდო ქვეყანა, ძალიან კარგად უნდა იცნობდე ამ ქვეყანას. ამიტომ პირველი ნაბიჯი იყო ეს ნაბიჯი, დავათვალიერებინეთ მთლიანად მთელი საქართველო, შეხვდა სხვადასხვა რენტალ კომპანიებს, ტექნიკური რესურსიც კარგად შეისწავლა რა არის ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ გულახდილათ, რომ ვთქვათ, ბევრ ბაზართან შედარებით ჩვენ ტექნიკურად კიდევ ბევრი მიმართულება გვაკლია, რომელიც გასაძლიერებელი ყავს და ამისთვის ბუნებრივია პარტნიორების დაგჭირდება სხვადასხვა ქვეყნიდან ყველა სირთულის პროდაქშენის შესრულება ჯერ საქართველოში ფიზიკურად შეუძლებელი, ამიტომ მან ძალიან კარგად შეისწავლა ეს ბაზარი. შემდეგ უკვე მოხდა სანდროს წასვლა და ორკვირიანი შეხვედრების დაგეგმა სხვადასხვა პროდაქშენებთან და სააგენტოებთან. რეალურად ძალიან რთულ ნაბიჯს შევეჭიდეთ, თუმცა
ჩვენ წარსულს რომ გადავხედოთ, კარგათა უნდა შეხედოთ. ხო, ჩვენ წარსულს რომ გადავხედოთ, ჩვენ ვცდილობთ, რომ ერთ ადგილას არ გავჩერდეთ და ყველა ახალი ნაბიჯი ძალიან რისკიანი ნაბიჯი ყოფილა და სიმართლე რომ ვთქვათ, რომ შეჭიდებისას ხშირად ჩვენც არ ჯერა ხოლმე წარსულში რა ნაბიჯებიც გადავდგით და ესეც არის, აი ესეთი რისკიანი ნაბიჯი ძალიან ბევრია სამუშაო. ეს არ არის, რომ ჩვენ დღეს ეს განაცხადი გავაკეთეთ და ხვალ გერმანიიდან მოდის და მოდის პროექტები და ან ჩვენ მივდივართ, ვიღებ და ვიღებთ. ეს არის ძალიან სწორად დასაგეგმი ხაზი, რომელსაც ოდნავ მაინც თუ ავცდით, შეიძლება ეს ჩვენი გერმანელებთან. ხო, გერმანელებთან ყველაზე რთული ქვეყნით დავიწყეთ. არ ვიცი რატო გადავწყვიტეთ ესე, მაგრამ ყველაზე მეტად გერმანელებს უჭირთ. აი, ესპანეთი, პორტუგალია გაცილებით მარტივი არის, რომ დაარწმუნო შენს ქვეყანაში ჩამოსასვლელად, ცოტა ჩვენნაირი ხალხია. გერმანელები იმდენ დეტალს ეძიებიან უკვე, როგორც კი პირველ შეხვედრაზე სანდრო მიდის, უკვე ისეთი მომზადებული უნდა წავიდეს ისეთი ნიუანსები, რომ ცოტა რთული არის მათ დააჯერო, რომ ამ ქვეყანაში ჩამოდი, გადაიღე, როგორც ბიზნესისთვის, ასე ვთქვათ, შემდეგი განვითარებისთვის კარგი იქნება. ამიტომ სიმართლე გითხრათ, ძალიან მღელავთ და ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს და რაღაც პირველ კლასში შევედით, გერმანელებთან, რომ გადავწყვიტეთ, რომ უკვე ვთქვათ, არის რისერჩები ვაკეთეთ სხვადასხვა ქვეყნების, რომ გადიდებ ქვეყანას, იქიდან აკეთებ რისერჩს, ვთქვათ, როგორი შენთან ყველაზე ახლო რომელი პროდაქშენი ან რომელი სააგენტო არის, რომ იმათ წერ და ვცდილობ, რომ რაღაც კომუნიკაცია დაამყარო. და ეგ ერთია და მეორე არის, როდესაც უკვე იქაური ადამიანი, რომელსაც თავისი რეპუტაცია აქვს, უკვე ისე უნება, რომ კი, ეს ჩემი კომპანია, აქ ვიმუშავია და ის არის უკვე გარანტორი. და აქედან გამომდინარე, მაგიტო გავრისკეთ ჯერ, რომ გერმანიაში დაგვეწყვეთ, დაგვეწყვეთ, მიხედავს, რომ ძალიან რთულად იღებენ ეგეთ გადაწყვეტილებას. რადგან აი ამ თემაზე უკვე ხმამაღლა ჩვენ მაყურებელსაც ვესაუბრებით, გულია ვთქვათ, რომ კეისაც როცა მოატარე შენ საქართველო, მოეწონა, ესე ვთქვათ, ხო, ჩვენი საქართველოს სხვადასხვა კუთხეები და ალბათ პოტენციალიც დაინახა სამომავლოდ, ხო? სხვანაირად ვერც იქნებოდა, რა თქმა უნდა. შეყვარებული არის საქართველოს მართლა და რაღაც ისეთი patient. მაგრამ საინტერესო არის თვითონ, აი რა შედეგებს მოუტანს ეს ფრანჩაიზი თვითონ მეტროს, ანუ საქართველოს და რა თქმა უნდა თქვენ კომპანიას. მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ძალიან დიდი სტრუქტურა არის ეს, რა მაინც ასე ვთქვათ, პატარა კომუნა არის. ყველას აი ერთი ადამიანის იქით მაინც იცნობს რა. და ეს word of mouth მოკლედ ძალიან მუშაობს. და საქართველო დღეს არის რაღაც ჯერში ყურადღების ცენტრი და ეს სფერო, ნუ ვინც კი ჩამოვიდა და ვინც კი ერთხელ მაინც იმუშავა, ყველამ დაინახა პოტენციალი, იმიტომ რომ მართლა იდეალური სივრცე არის სამუშაოდ და უკვე ტექნიკური ჯგუფით დაწყებული რაღაც ტექნიკაც ასე თუ ისე უკვე იმ მოწოდების სიმაღლეზეა, რომ შეიძლება რთული პროექტების კეთება და ჯერ კიდე მაინც აღმოუჩენელია საქართველო და აი ზუსტად ეგ დაინახა, აიმ რომ ჩვენ რაღაც ძალიან კარგი პარტნიორები გამოვდგებით მაგათვის, იმიტომ რომ ჩვენი ჯგუფი ყავს, ჩვენი ტექნიკოები რაღაც ამ ბაზარზე ვცდილობთ, რომ რაღაც პიონერები ვიყოთ ბევრ რამეში. და ნუ ესეც ერთ-ერთი ეს ნაბიჯია, რომ რაღაც ახალში გადავიდეთ. გერმანიაში შეჭრებას არაპირებთ. ჩვენ შესაძლოა აღვნიშნოთ ძალიან მოკლედ თუ შეგვიძლია ვთქვათ, აი გერმანიის შემდეგ უკვე პორტუგალია, ესპანეთი, ეს რა თქმა უნდა გეგმაში გვაქვს, რომ პორტუგალია და ესპანეთი იყოს, რადგან ყველაზე აქტიური ამ მიმართულებით ეს ორი ქვეყანა არის ამ ეტაპზე. ბაზარი სუ იცვლება, რაღაც პერიოდში შეიძლება ბულგარეთი იყოს, ჩეხეთი იყოს, ეხა პორტუგალია და პანდემიის მერე არ ვიცი ესე დაალაგდა, პორტუგალია და ესპანეთი არის ყველაზე აქტიური პროდაქშენის მიმართულებით. რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანი არის, რომ გავცდეთ გერმანიას, გავიდეთ სხვა ქვეყნებშიც, თუმცა ჯერ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენ პირველ რიგში ის პასუხისგებლობა გავამართლოთ კაისთან, რომელიც ჩვენ ავიღეთ, იმიტომ რომ როცა ერთი კონკრეტული პროექტით ჩამოდის კომპანია, თუ მასთან თუნდაც კარგად ვერ შეასრულებ, იქ მთავრდება ურთიერთობა. ეხლა კაი აკეთებს ჩვენ წარსგენას უამრავ ადამიანთან. ერთი შეცდომაც რომ გაუშვათ, ხო, ჩვენ მის რეპუტაციას ეხება ეს და არა მარტო ჩვენ რეპუტაციას, ამიტომ პასუხისგებლობა ძალიან დიდი არის ჩვენი მხრიდანაც და მისი მხრიდანაც. მართლა გულახდილად ვამბობთ, რომ იმ ხელა სამუშაო გველის წირო, ეხლა ყოველდღე ვზივართ და სტრუქტურაზე მუშაობთ, კონსულტაციები, თიმის გაძლიერება არის რაღაცები, რაც ჩვენ არ ვიცით, ამისთვის გვჭირდება დამატებითი ადამიანების კონსულტაცია, იქ ხშირი ჩასვლები კაისთან, ხშირი შეხვედრები. ამიტომ რა თქმა უნდა, ბუნებრივია ეხლა გეგმაში გვაქვს, რომ გავცდეთ გერმანიას, გავიდეთ პორტუგალიაში, თუმცა ჯერ გვინდა, რომ პირველი
ნაბიჯები, ანუ ეს განაცხადი გავაკეთეთ, მაგრამ უკვე შედეგები ვაჩვენოთ პირველ რიგში ჩვენ. და მამხელა პასუხისმგებლობა მისცხადია, ეს ხელვაც ბუნებრივია. საკმაოდ გლობალური კონკურენციის პირობებში შეხვედრით და დარწმუნებული ვარ, მეტროფაქშენი ამასაც გაუძლებს ძალიან ბევრ სირთულეებთან ერთად. აუცილებლად წარმატებებს გისურვებ და მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. სანდრო გაბილაია მეტროფროდაქშენის დამფუძნებელი და ასევე მაია გურაბანიძე, ასევე მეტროფროდაქშენის დამფუძნებლები იყვნენ ჩვენთან ერთად.